საქართველოს რაგბის ნაკრების ვარჯიშის პროცესი სატრენაჟორო დარბაზში ბოლო პერიოდში ძალიან დიდი განხილვის საგანია. მოკლედ, ჩვენი გუნდის წინააღმდეგ ძალიან ბევრ გუნდს კონკრეტულ სარაგბო კომპონენტებში ძალიან უჭირთ და აი ეს საწვრთნელი პროცესი World Rugby-მ განათავსა საკუთარ ვებგვერდზე და კომენტარებს რომ გადახედოთ თვალი ყველა აღთოვანებულია და განსიუფრებულია ჩვენი მოთამაშეების სიძლიერით. მე კი ისე გეტყვით ერთ ამბავს რომ როდესაც საფრანგეთში ჩვენი გუნდი შეკრებას გადიოდა ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ და დიდ სპორტულ ცენტრში გირები გაუთავდათ. Гиреби гаутავდათ, ანუ წონები გაუთავდათ, რომ ბიჭებს ყველას ევარჯიშა ერთდროულად. Ასე რომ კიდევ ერთხელ ულოცავთ ჩვენ ბიჭებს რაგბი ევროპის ჩემპიონატზე გამარჯვებას და თავისთავად წარმატებები ჩვენს გუნდში. Წინ მაგარი თამაშები გველოდება ძალიან. Სოფლიო ჩემპიონატის სელია. სოფლიომ და შოტლანდია არ გვაქვს? კი გვაქვს. შინდაგარეთ, ხო? ხო არ გამორიცხავს ეგ? არა, რა თქმა უნდა, პირიქით ამძაფრებს ამას ყველა.